მნიშვნელოვანია მათ აუხსნათ, რატომ არის აუცილებელი დაფიქრდნენ და გაითვალისწინონ ყველა რისკი, რაც თან დევს ვალდებულების აღებას და შემდგომში მის შეუსრულებლობას. დანაშაულის პრევენციის ცენტრის დახმარებით შევხვდით სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებს, გაიმართა საინტერესო დისკუსია და აღსრულების ეროვნული ბიურო მომავალშიც გეგმავს პრევენციული კამპანიის პერმანენტულ განხორციელებას. დღეს დანაშაულის პრევენციის ცენტრმა საშუალება მოგვეცა მოგვესმინა ტრენინგი პრევენციული კომუნიკაცია, რის ფარგლებში ჩვენ გავიგეთ ინფორმაცია, როგორ უნდა დავიცვათ თავი არასასურველი ვალისგან, როგორ უნდა მოვიქცეთ თავდებობის შემთხვევაში. ეს ტრენინგი ჩვენთვის იყო ძალიან საინტერესო და საშუალებას მოგვცემს მომავალში კარგად ვმართოთ საკუთარი ფინანსები.